საქართველოში სხვადასხვა ვირუსის ცირკულაცია და კლინიკებისადმი მიმართვიანობა ბოლო რამდენიმე კვირაა იზრდება. ამასთან მედიკოსები ამბობენ, რომ სავარაუდოდ პიკს დეკემბერსა და იანვარში მიაღწევს. როგორც ცნობილია, ამ დროისთვის სამი ტიპის ვირუსი გვხვდება, მათ შორისაა ეგრეთ წოდებული ჰონგ-კონგის H3N2 ტიპის ვირუსი. მიმართვიანობა გაზრდილია ბავშვთა საავადმყოფოებში. ირკვევა, რომ კორონავირუსისგან განსხვავებით, რომელიც ბავშვებში ნაკლებ გართულებას იწვევდა, ამჯერად გრიპთან მიმართებით საპირისპირო მდგომარეობა. Вирусებსა და მიმართვიანობის ზრდასთან დაკავშირებით დღეს კომენტარი ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ გააკეთა. თამარ გაბუნიას თქმით, ჰონგ-კონგის ვირუსი არ არის საგანგაშო, ის რუტინული ხასიათისაა, რომელსაც თან არ ახლავს რისკები. ამასთან გაბუნიას თქმით, ზოგადად ვირუსის ცირკულაცია არ განსხვავდება გასული წლების მდგომარეობასთან. ცნობისთვის, სეზონური გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია ყველა მსურველისთვის უფასოა. 22 ნოემბრის ჩათვლით გრიპის აცრა 6 თვის ასაკიდანაა შესაძლებელი. ვაქცინაციის პროცესში 4-3 სამედიცინო დაწესებულება საბულებაა ჩართული. ჩვენ ამ თემაზე უნდა ვილაპარაკოთ ახლა მალვინა ჯავახაძესთან ერთად. ის აკადემიკოს ვახტანგ ბოჭორიშვილის კლინიკის პედიატრიული დეპარტამენტის ხელმძღვანელია. პროფესორი ქალბატონო მალვინა, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში და უპასუხებთ ჩვენს შეკითხვებს. პირველ რიგში ფაქტია, რომ ეს ვირუსები, გრიპი, როგორც უფროს ასაკში, ასევე ბავშვებში განსაკუთრებით ვლინდება. გვითხარით, რა ტიპის ჩივილებით მიმართავენ ხოლმე, ან რამდენად გაზრდილია ასევე მომართვიანობა თქვენს დეპარტამენტში? მოგესალმებით, ვიემსალმებით თქვენს მსენელებს. ნამდვილად ესეთი აღშფოთება მოსახლეობაში ამ ვირუსულ ინფექციებთან დაკავშირებით, თუმცა მინდა გითხრათ, რომ დღეს საქართველოში ცირკულირებს ის ვირუსები, რომელიც მანამდედაც COVID პანდემიამდე ცირკულირებდა. იგივე ჰონგ-კონგის ვირუსი H3N2, რომელიც მუდმივად იყო და ხშირად იყო ინფექციის მიზეზი. დღეს მე დავამატებდი კიდე თქვენს ვისმედი თქვენს ინფორმაციას, დავამატებდი, რომელი ვირუსები ცირკულირებს დღეს საქართველოში. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მონაცემებით, რომელიც იდება ყოველკვირეულად განახლებული. პირველი ეს გახლავთ რინოვირუსი, რომელიც შედარებით ხშირად იყო და ეხლა დაახლოებით 20-25%-ამდე რინოვირუსია. რესპირატორული სინციტიური ვირუსი, რომელიც ძირითადად 2 წლამდე ასაკის ბავშვებს აავადებს. ასეთივე ბოკავირუსი, გრიპის ვირუსმა H3N2-მა დაიწყო ცირკულირება, თუმცა გრიპის შემთხვევები აწი უფრო გახშირდება. იგივე არის პანდემიური შტამი, H-შტამი, რომელიც აავადებს იმ პირებს, რომლებსაც არ გადაუტანიათ მანამდე, ესე განსაკუთრებით უფრო ბავშვებში ხდება და პიკს უფრო მერე ველოდებით, აი მაგალითად თებერვალ-მარტისთვის ველოდებით გრიპის პიკს. ასე რომ გრიპის აფეთქებას და გრიპის პიკს რომ დავხვდეთ მომზადებული, ნუ ვაქცინაცია ცალსახად უნდა იყოს გამოყენებული. ეხლანდელი 4-ვალენტიანი ვაქცინა შეიცავს იმ H3N2-ის საწინააღმდეგო ანტისხეულებსაც. რაც შეეხება ბავშვებში, აი ჩვენს კლინიკაში მომართვიანობა მართალია მაღალია, მაგრამ საგანგაშო მდგომარეობას და აღსახშფოთებელს ვერაფერს ვერ ხედავთ, იმიტომ რომ ეს ავადობა მუდმივად იყო, უბრალოდ შეშინებულები არიან მშობლები, იმიტომ რომ მაღალი ცხელებით მიმდინარეობს, განსაკუთრებით ბავშვებში და მოზრდილებშიც გვაქვს ბრონქოსპაზმის მოვლენები, ბრონქიოლიტებით მიდის ეს პროცესები და სუნთქვის გაძნელების და ესეთი მომენტებია. ძალიან დაბალ პროცენტში გვაქვს გართულება პნევმონიით, ძირითადად არავითარი ახალი ვირუსი ცირკულაციაში არ შემოსულა, არავითარი რაიმე ეპიდემიოლოგიური არ შეცვლილა ქვეყანაში. უბრალოდ ერთი პრობლემა იყო პანდემიის დროს, ყველა ამ ვირუსების ცირკულაცია შემცირდა, ამ ვირუსებით ავადობა შემცირდა და შესაბამისად ეხლა ამ ვირუსებით ავადობა უფრო ხშირია. აი მაგალითად ძალიან მარტივად გითხრათ, კი, აი ბოდიში გაგაცვეთით, ანუ შაშანდელთან შედარებით შეიძლება ითქვას, რომ ამ ვირუსებით ავადობა გაზრდილია. შარშანდელთან არა, ძვირფასებო, ნახეთ, COVID ინფექციის დროს SARS-CoV-2-მა, COVID-ის გამომწვევ, COVID-19-ის გამომწვევა ჩაანაცვლა თითქმის ეს ვირუსები და ამ 3 წლის განმავლობაში ამ ვირუსებით ავადობა მკვეთრად დაბალი იყო. ეს ახასიათებს ესე ვირუსოლოგია, ეს ახასიათებს ინფექციურ დაავადებებს, ესეთი, რომელიც შედარებით უფრო დომინანტობს, სხვა ვირუსების შედარებით შემცირებული იქნება. აი მაგალითად, გრიპის დროს 2011 წლიდან H-შტამი ცირკულირებს და სეზონური გრიპი, B გრიპი თითქმის შემცირებული იყო. ესეთი
თავისებურება მუდმივად ახასიათებს უბრალოდ ახლა მოსახლეობას ხშირად ეწოდება ინფორმაცია და თითქოს ამ სახელწოდებებით აღრევა ხდება და ვთქვათ შეშფოთებულები არის არანაირი შეშფოთების საფუძველი არ არის არანაირი განსაკუთრებული მაღალი დაავადება არ არის და მე კიდე მინდა დავაფიქსირო რომ მაღალი ტემპერატურით მიმდინარე ინფექცია ეს კარგი იმუნური სისტემის მაჩვენებელია ორგანიზმი ებრძვის ამ ინფექციას დაამარცხებს ამ ვირუსს და ვთქვათ რაიმე გართულების საშიშრება არ არის ამიტომ შესაძლებელია ბინის პირობებში ამბულატორიულად იმართოს ესეთი პაციენტები მხოლოდ ცხელება თუ გაგრძელდება 4-5 დღეზე მეტად ან სუნთქვის გაგრძელება იქნება ან დიარეა იქნება უკონტროლო ამ შემთხვევაში უნდა მიმართოთ გადაუდებელ დეპარტამენტებს სადაც პირველად დახმარებას აღმოუჩენს და არანაირი შეზღუდვა ამ ეტაპზე ჩვენს კლინიკაში პაციენტის მომართვიანობის არ არის და მუდმივი ცვლა ხდება 2-3 დღეში ისევ ეწერებიან ბინაზე და თვისი საჭიროებაც არის მოხდება მისი ჰოსპიტალიზაცია და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მინდა ვთქვა აი ამ ეტაპისთვის ესე იგი ორი თვის განმავლობაში ან ერთი თვის განმავლობაში შეიძლება ბავშვმა იავადოს 3-4 ახალი ვირუსით აი ეს არის მიზეზი მუდმივად ცხელება რომ აქვს და სხვადასხვა ტალღები რომ აქვს ინფექციის ამიტომ 80%-ში ეს გამომწვევი სხვადასხვა ვირუსია ჯერ აქვს რინოვირუსი შემდეგ ადენოვირუსი შემდეგ რესპირატორული სინციტიური ვირუსი ეს ვირუსები უნდა გადაიტანოს იმუნიტეტი უყალიბდება ბუნებრივი აცრა ამაში საგანგაშო არაფერი არ არის უბრალოდ ექიმთან ერთად უნდა იმართოს რომ არ ქონდეს გართულება და კითხვაზე რა არის გართულება შესაძლებელია ვირუსული ინფექციის გადატანის შემდგომ ისევ მოხდეს ახალი ტალღის წამოსვლა ხველება ვთქვათ გახდება ნახველი არის მოყვითალო ფერის სხვიდან გამონადენი მოყვითალო ფერის ან ძლიერი თავის ტკივილი ან ესეთი შეუპოვარი ხველა ამ შემთხვევაში უნდა მიმართოს აუცილებლად ექიმს რომ გამოირიცხოს მეორადი ბაქტერიული გართულება როგორიც არის მაგალითად ბრონქიტების ბრონქიოლიტების ან უფრო ხშირესად პნევმონიის სახით ეს დაბალ პროცენტში გვაქვს მაქსიმუმ 10-15% არ არის მაღალი პროცენტი და ისიც ყველა მართულია მინდა გითხრათ რაღაც მუშედეგო ამ ანტიბაქტერიულ თერაპიაზე არც ერთი პნევმონია არ არის ამ ეტაპზე კი ბატონო თქვენ ისე ამომწურავად საუბრობდით რომ მე აღარ გაგაცხვეტილეთ ბოლოს რომ შეჯამებისთვის თქვათ ვაქცინის მნიშვნელობაზე როგორც ვიცით ბავშვებშიც 6 თვიდან კეთდება სხვადასხვა ვირუსზე აცრა და არის რეკომენდებული რაი ვირუსებიც ახლა ჩვენ ჩამოვთვალეთ ძირფასებო არც ერთ ვირუსზე აცრა არ ტარდება გარდა გრიპის ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაციისა. ანუ გრიპის ვირუსის საწინააღმდეგო აცრა ის გვიცავს მხოლოდ გრიპისაგან. ზოგჯერ ისეთი შეხედულებაა რომ სხვა ვირუსული ინფექციისაგან უნდა დაგვიცვას. აი ავცერი და ისევ დაავადდა. დიახ, სხვა ვირუსი შეიძლება დაავადდეს მხოლოდ გრიპისგან ვიცავს. ნუ გრიპი ცოტა ყოველთვის იყო, ყოველთვის არის და მომავალშიც იქნება სერიოზული ინფექცია. ამ ვირუსული ინფექციათა შორის ამიტომ ის კონტროლირებადია, ამიტომ ის ვაქცინაციით მართვადია და თუ არის რისკ ჯგუფის პაციენტები, პირები, მაგალითად არის 2 წლამდე ასაკი, არის ორსულები, ამ შემთხვევაში და დატვირთული პრემორბიდული ფონის პირები, აუცილებლად უნდა იყოს ვაქცინა გამოყენებული, რომ დავიცვათ გრიპის განვითარებისაგან. სხვა ვირუსებს გადაიტანს ეს სუბუქის სიმპტომებით, როგორც ამ ეტაპზე გვაქვს.